ახალი მემარჯვენეები ქუთაისის ადგილობრივ ხელისუფლებას მიწისნაკვეთების დასაკუთრების პროცესში წინასაარჩევნო გარიგებებში ადანაშაულებენ. მემარჯვენეების მაჟორიტარობის კანდიდატის მამუკა ხვდელაძის განცხადებით, მოქალაქეებს მათ საკუთრებაში არსებული მიწისნაკვეთების დაკანონების დროს პრობლემები ექნებათ. მიუხედავად იმისა, რომ ამ საკითხს საკრებულოს დადგენილება არეგულირებს, მისივე განმარტებით მიწისნაკვეთის დაკანონების ღირებულება დაბალია, თუმცა ქუთაისის თვითმმართველობა ხშირ შემთხვევაში მოქალაქეებს აღნიშნულ დოკუმენტს უმალავს და პრობლემის მოგვარების სანაცვლოდ საარჩევნო ხმების მოზიდვას ცდილობს. მოსახლეობა სერიოზული პრობლემები აქვს თავიანთ საკუთრებაში, სარგებლობაში, პროსტორად არსებული მიწის ნაკვეთების დაკანონებასთან დაკავშირებით. ანუ აქ და მინდა უთხრათ ჩემს თანაკალაკელებს, რომ არსებობს ასეთი კანონი, რომელსაც ხელისუფლება შეგნებულად ცდილობს, რომ არ გააოცელოს საზოგადოებაში, იმიტომ რომ ამით შემდეგ მოქალაქეებისგან, რაც უფრო არაინფორმულია მოქალაქე, ასეთ საკვანძო თემებზე უფრო მეტია იმისი ალბათობაც და შანსიც ხელისუფლებისგან, რომ გარიგება ხმების თაობაზე.